Kitablardakı səhvlər deyir, yazılıb. Bu Alban Katolikosunun mənbəsidir, yazılır. Albanlar Azərbaycanın qədim əhalisi, burada Qarabağda yaşayan erməni mənşəli xristiyan əhali. İzahat, Qarabağ keçmiş Albaniyanın bir hissəsidir, ona görə də erməni katolikosu onu Albaniya. Şirad Muğbar Tavnel Magalizat, Çinat Lekşi Rodesat, Zveli Natarq Misaxın Dğanelovi, Sam Tuxarud, İqo Zaliyan Bevri Xarvezi, Ay, Pakt Obrevi Şetsovi bir terminologi yuri uzustoba da asi şemdeg da. Ankruz, Xatışır İskolis Mastavlöblü bir tüton, İqo Zaliyan Akti yuri მიგვანიშნებდნენ ამ ხარვეზებზე. ამიტომ წელს მაგალითად როდესაც ითარგმნა ეს სახელმწიფოებრივი აი ამ სამ ენაზე გადაწყდა რომ კიდევ ერთხელ ანუ ხელმეორედ გადამოწმდეს რომ მსგავსი ხარვეზი აღარ იყოს. მონიტორინგი თუ ხორციელდება კონკრეტულად რა სწავლობენ ამ სკოლებში მოსწავლეები? იცით რა, ესეთი ერთიანი ვთქვათ მონიტორინგი არ გაკეთებულა, ხადია ჩვენ ვიცით რა სახელმწიფოებრივითაც ასწავლიან. ანუ როგორც ვიხარით, ეს არის სამინისტროსთან შეთანხმებული. შეიძლება სადღაც ადგილი ჰქონდეს ისეთ შემთხვევას, რაც ვთქვათ, ისეთი სახელმძღვანელო გამოიყენა მასწავლებელმა ან დამატებითი რესურსი შეიტანა, რაც ჩვენთან არ იყო შეთანხმებული. თუმცა დამატებით რესურს რაც შეეხება ამ შემთხვევაში მასწავლებელი თვითონ წყვეტს, ვთქვათ, რა შეიტანოს, ოღონდ ცხადია, უნდა ამოდიოდეს იმ სასწავლო მიზნებიდან, რაც არის ერთიანი სტანდარტი ეროვნული სასწავლო გეგმა დადგენილი. Ну, а те შემთხვევაში ეხა როდესაც ვთქვათ, ვინახავს, თუ კი არ შეესაბამება ამ მიზნებს, ხადია ეს ვითარება შეიცვალა. თუმცა ეხა შეიძლება ყველა მასწავლებელი ვერ გაკონტროლდეს და ეს რაღაცა ეს პასუხისმგებლობა თვითონ სკოლამ და რესურს ცენტრმა უნდა აიღოს. Ну, получается, эта книга, это учебники, азербайджанская литература, начиная с первого класса по концу 11 класса. Все получаем из Азербайджана, который проводится до нас Азербайджана. Поэтому Азербайджан тоже в этом классе, тоже эта книга, учебника проводится.